საინფორმაციო გამოშვება სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ ქალებისა და გოგონების მიმართ ძალადობა გლობალური პრობლემა, რომელიც ადამიანების უფლებების ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ დარღვევად რჩება. ძალადობა ომის დროს ფაქტები, რომლის შედეგებიც გვიან იჩენს თავს და მათზე ყურადღება ფაქტობრივად არ მახვილდება. ქვეყანაში არ არსებობს ომგამოვლილი ქალებისა და გოგონების ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის ცენტრები. პრობლემის გააზრებისა და გადაჭრისთვის ქუთაისში, წყალტუბოში, ხონსა და სამტრედიაში ცხოვრები დევნილი და ეკომიგრანტი ქალებისათვის პროექტი გენდერული ნიშნით ძალადობის აღმოფხვრა ინფორმირებულობისა და ჩართულობის გზით ჩატარდა, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია რეგიონალური ინიციატივების ცენტრი ნათელი მომავალი ახორციელებდა. პრობლემისა და პროექტის შესახებ ვსაუბრობთ ფსიქოლოგ ლალინა კაშიძესთან და იურისტ ზალ გორგიძესთან ერთად. მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში სტუმრობისათვის. ვსაუბრობთ პრობლემაზე, რომელიც კვლევების მიხედვით მსოფლიოში ყოველ მესამე ქალს აწუხებს. ქალბატონო ლალი, პირველში თქვენგან დავიწყებ, რა მდგომარეობა გვაქვს საქართველოში, იმერეთში, როგორი არის ამ კუთხით ჩვენთან ახლა მდგომარეობა? პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის, ასეთ საჭირო სენსიტიური საკითხის განხილვისათვის, ამ პროექტში ჩართულობისათვის, თვითონ პროექტის ხელმძღვანელებს. ახლა რაც შეეხება კონკრეტულ კითხვას, მოგახსენებთ, რომ თითქმის 80-მდე ინდივიდი დაფიქსირდა სარეგისტრაციო, ესე რომ ვთქვათ, ჟურნალში, რომლებმაც გაიარეს ჩვენთან კონსულტაცია. აქედან გამომდინარე, უნდა ვიფიქროთ, რომ საკმაოდ სერიოზული იერსახე აქვს ქალთა ძალადობის თემას, და არა მხოლოდ ქალთა, არამედ კონფლიქტური ოჯახები არიან ასევე ძალადობის მსხვერპლი შვილების მოცემულობით. ეს ძალადობა მამის მხრიდან აისახება, თუ არის ფაქტები დედის მხრიდან, უშუალო გამოხატულებას პოვლობენ ბავშვებში. მათ დარღვეული აქვთ ფსიქოსოციალური ღირებულებები, ისინი მათ არა აქვთ სოციალური განწყობები, აქვთ ჩაკეტილობა, არა აქვთ ასერტიულობის განცდა, ანუ გამოხატონ თავიანთი აზრი აგრესიულობის გარეშე, რომ პირიქით თავიანთი აზრის გამოთქმის დროს მოიპოვონ თანამოსაუბრე. აი, ეს ყველაფერი ქმნის ძალიან ძიმე ფონს და არანაკლებ საყურადღებოა მოზარდთა ფსიქიკური მდგომარეობის განხილვები, ტკივნეული და სერიოზული. კი, ბატონო სამა, თქვენს რო გითხოთ, როგორც იურისტმა, რა მდგომარეობა გვაქვს ძალადობის კუთხით? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელებს და მინდა მეც მადლობით დავიწყო იმ ორგანიზაციას, მადლობა მართლაც, ვინც განახორციელა და დააფინანსა აღნიშნული პროექტი. მადლობა იმისთვის, რომ აღნიშნული პრობლემა, როგორც თქვენ თქვით, გადაცემის დასაწყისში, მართლაც მნიშვნელოვანია, არა მარტო მთელ მსოფლიოში, არამედ ჩვენი ქვეყნისათვის. ამაზე, რა თქმა უნდა, სტატისტიკა მეტყველებს. გასული წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროდან, და არათუ ეს მარტო ჩვენ გამოვითხოვეთ, არამედ ოფიციალური ინფორმაცია, 5300-ზე მეტი პატიმარია თელე საქართველოს მასშტაბით ოჯახურ დანაშაულზე დაკავებული. ეს რიცხვი მართლაც ძალიან დიდი და შემაშფოთებელია ჩვენი ქვეყნისათვის. გადახედავთ ასევე სტატისტიკას და ეს სისხლის ამართვის კუთხით, ხოლო არსებობს ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა, ათასობით ადმინისტრაციული პასუხისმგებლობაში მიცემული პირია ოჯახში ძალადობისა და ოჯახის დანაშაულის კუთხით, და ამას კიდევ ემატება ის მძიმე შედეგები, რაც ხდება გენდერის ნიშნით ყველობები, დაახლოებით უკვე 22-23-ია წინა წლების ყოველ წელში სტატისტიკა, და ეს ციფრები ძალიან დიდია ჩვენი ქვეყნისათვის. სწორედ მინდა თავშივე ვთქვა, რომ სწორედ ესეთი პროექტები და ესეთი მოქალაქეთა ჩართულობა, მათი სამართლებრივი თვითშეგნების სამაღლება აკეთებს იმას, რომ ეხმარება მთლიანად ამ ყოველივეს მოსახლეობას, რომ მივიღოთ უკეთესი შედეგი. კანონის თავისთავად უკეთესი შედეგის მიღება მდგომარეობს მაშინ, რომ რაც შეიძლება შემცირებული იყოს სტატისტიკა მომავალი წლისათვის.
კი ბატონო, თქვენ სტატისტიკაზე ისაუბროთ, ანუ ეროვნული კვლევის მიხედვით 7-დან სულცირე 1 ქალის აქვს გამოცდილება, რომ გამხდარა ოჯახური ძალადობის მსხვერპლი, ასევე 5-დან 1 ამბობს, რომ ცხოვრებაში სექსუალური შემიწროება განუცდია, თუმცა როგორც სპეციალისტები აღნიშნავენ, ეს არ არის რეალური სურათი. რა არის ის ფაქტორები, რის გამოც ქალები, გოგონები თავს იკავებენ, რომ ამას არ საუბრობენ ამ თემაზე, მათი უზავო კითხვა და შეკითხვა. რაც ეხება მინდა ძალიან მოკლედ გეტყვით, როდესაც 2000 წელში იქნა კანონი მიღებული, თავიდან იუმორით შეხვდა, როგორც სხვა ქვეყნები, მარტო ჩვენთან არ ყოფილა იუმორი ამ კანონის მიღებასთან დაკავშირებით. ნებათ საკანონმდებლო ორგანოში და ნებათ მოსახლეობაში, რომ ჩვენთან ძალადობა არ არსებობს, ქალზე ძალადობა და მეტუბეს ოჯახში ძალადობა. მაგრამ შემდგომ წლებმა აჩვენა, რომ თურმე ძალადობა მართლაც ხდება. ქალზე ძალადობა ხდება, ბავშვზე ძალადობა, ოჯახში ძალადობა და ზოგადად საზოგადოებას ძალადობრივი ყოფილვარ თურმე. ის სტატისტიკა, რომელიც თქვი, ამას რა თქმა უნდა ადასტურებს და ძალიან ცუდია რომ ადასტურებს, მაგრამ სახელმწიფოც ორიენტირებულია ოჯახში ჩადენილ დანაშაულებთან დაკავშირებით, რომ აჯერება ყისიერი იყოს რეაგირება, გამოკვეთა მიცეს ყოველივეს და რა თქმა უნდა აღიკვეთოს კიდევაც. ეხლა რაც შეეხება ის სტატისტიკა, რომელიც მე ვთქვი და თქვენს კარგად იცით, თქვენ აღნიშნეთ ეხლა, უფრო მეტია და ამასთან დაკავშირებით არ ხდება ნებოთ ზალის გაკეთება და შეხმიანება. კანონის მიღების შემდეგ იყო პერიოდი, როდესაც საერთოდ არ ხდებოდა შეხმიანება. თავიდან პირველ წლებში 2007-2008 ხდებოდა 112-ზე დარეკვა, შეხმიანება, პოლიციაში მისვლა, მაგრამ შემდეგ საერთოდ გაქრა ეს ყოველივე და არანაირი შეხმიანება არ არსებობდა. რაღაც საზოგადოებამ დაკარგა ნდობა და ნიჰილიზმი ჩამოყალიბდა ამ კუთხით. მაგრამ თუ უკვე ბოლო წლებს გადავხედავთ, ეს ერთობლივი მუშაობა, ნებოთ არასამთავრობო ორგანიზაციების პროექტების, ასევე აი ისეთი პროექტების, როგორიც აღნიშნული პროექტი ხორციელდებოდა და ჯერ კიდევ ხორციელდება, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს, იმ სოციალური რეკლამების, ჟურნალისტების, მასმედიის და ერთობლივად, რადგანაც საზოგადოების თვითშეგნების ამაღლებაზე იმუშავა ამ ყოველივემ და თუნდაც რო ვთქვით, რომ 5000-ზე მეტი პატიმარია, სიისამართლე საქმე 5300-ზე მეტი აღზრული, ასე უამრავი შეტყობინება კეთდება ბავშვის ძალადობაზე, ასევე ქალებზე ძალადობასთან დაკავშირებით, აქტიურად მუშაობს ის რეფერირების მექანიზმი, ეს ყოველდღიურად სწორედ ამ შეხვედრების, ამ რეკლამების და ერთობლივი საქმიანობის შედეგია. მაგრამ მით უმეტეს ამისა კიდევ არ ხდება შეხმიანება და გარკვეული ზარების განხორციელება, რომ ძალადობა ხდება ოჯახში, ძალადობა ხდება ბავშვზე, ძალადობა ხდება დედაზე, მშობელზე და ასე შემდეგ. ამის ერთი ფაქტორი არსებობს, როგორც იურისტი ვიტყვი, ამასთან დაკავშირებით და ფსიქოლოგები და კარბოტონელარი ამას თავისი კუთხით ალბათ განავრცოს და დაამატებს, თუ რა არის ამის მიზეზი, მაგრამ ჩვენ როგორც იურისტები აღვნიშნოთ, ამის მიზეზი არის ერთი ფაქტორი, რომ შესულია სისხლის სამართლის კოდექსში ამჟამად ცვლილება, რომელიც ითვალისწინებს ოჯახში დანაშაულზე, ძალადობაზე პირდაპირ სისხლის სამართლის აღიძვას, ის სამართლის საქმე და უკვე დანაშაული და შეიძლება აკვეთის ხონიზებით პატიურობაც კი იყოს გათვალისწინებული და შემდეგ ჩვეულებრივი დანაშაულია და გარკვეულად სასამართლო განსაზღვრავს, თუ რა საჯარო უნდა შეუფარდოს ეგრეთ წოდებულ მოძალადეს. შემდეგ საქმის აღძვის შემდეგ ხდება ეგრეთ წოდებული შეერპლის, ანუ დაზარალებულის მისვლა, რომ ის არ აგრძელებს დავას, ის განახორციელა ზარი მან, მაგრამ ეს იყო აფექტურ მდგომარეობაში, რომ მას უნდა მასთან შერიგება და ეს პროცესები მიმდინარეობს, შემდეგ შეიძლება გამოიტანონ გირაო გარკვეული თანხა, რომელიც ისევ ოჯახის გადასახდელია. ამის თავიდანვე არსებობდა კანონში ის, რომ შექმნილიყო და დღეს უკვე შექმნილია ყველა რეგიონში ეგრეთ წოდებული მსხვერპლებისათვის თავშესაფარი და მოძალადეებისათვის უნდა ყოფილიყო სარეაბილიტაციო ცენტრები, რომელიც ფაქტურად დღემდე ვერ მივიღეთ ქვეყანაში. მე ვფიქრობ პირადად და იურისტებიც ნაწილი, რომ თუ კი რა თქმა უნდა ყველა რეგიონში იარსებებდა და იარსებებს სარეაბილიტაციო ცენტრები მოძალადეებისათვის და ისინი მოთავსებული იქნებიან სარეაბილიტაციო ცენტრში, მართლაც იქნება შედეგი უკეთ მიღებული და მიღწეული. აქ არაა საუბარი და ხშირად
ვინც გვეწინააღმდეგება საუბარში, აღნიშნავს, რომ აი შეუძლებელია მოძალადის გამოსწორება, მაგრამ საუბარია 30%-ზე, 100-დან 30 მოძალადეზე რო დაიდოს შედეგი სახელმწიფოს მხრიდან, რა თქმა უნდა, ეს უკვე შედეგიანია. აქ არა საუბარი იმაზე, რომ თუკი აქ რა სახის მოძალადე უნდა მოხდეს და რა ძალადობის ჩამდენი მოძალადე საერთო ცენტრში. ჩვენ არ აღვნათა კანონს არ აქვს საუბარი მასთან დაკავშირებით, რომ ძალადობა, რომელიც უკვე შეიცავს სიცხის სამართლის ნიშნებს, რომელიც დაჟადია, ესეთი პირები საბადრო დაწესებულების და გამოვიყვანოთა საერთო ცენტრში მოვათავსოთ, ხო? ამაზე არ არის საუბარი. უბრალოდ ეს, როდესაც უკვე ჩვენ გვექნება საერთო ცენტრები, უფრო ნდობა ექნება საზოგადოებას მეტი ამ საკითხის მიმართა, უფრო მეტი ზარი შესაძლებელია, რა თქმა უნდა, გახორციელდეს. ეს ერთი ფაქტორია. დანარჩენი ფაქტორია, მე ვთვლი მაინც უფრო ფსიქოლოგიურ ფაქტორებად, ეს არ გაიგოს, არ იყოს ეს ოჯახიდან გასული და არ გახდეს განხილვის თემა, გნებავთ სოფელში, გნებავთ საზოგადოებაში, სამსახურში, ასე შემდეგ და ვფიქრობ ამ ყოველივეს მაინც ერიდება მოქალაქე. კი, ქავატონანი, თქვენთან რომ გავაგრძელოთ ეს საკითხი, ის ფსიქოლოგიური ფაქტორები, თუნდაც სტიგმა, იბატონოს ამბრაც ახსენდა, ოჯახი, მეზობლები, ნათესავები, რა ფაქტორებია ის, რის გამოც ქალები ერიდებიან ამ საკითხებს? საუბარს თქვენ როგორ ფიქრობთ, თუნდაც ის სარეაბილიტაციო ცენტრები რამდენად იქნება ეფექტური? მადლობთ კითხვისთვის. ნამდვილად ეფექტური იქნება, იმ პროცენტული მოცემულობითაც კი სრულიად საკმარისია, რაც ბატონმა ზალმა მოგახსენათ. პირველ რიგში დავიწყოთ იქედან, ვთქვათ, როგორ იქნება ოჯახი. რადგანაც სწორედ ოჯახურ კონფლიქტებს განვიხილავ ჩემდგომ და ჩვენ გვევლინება მამა, როგორც მეუღლეზე მოძალადე, ასევე შვილებზე მოძალადე. შემდგომ ვრცელდება ეს თაობათა შემდგომ ეტაპზე. თავარი მაინც არის ერთი, რომ აქ მე მინდა მოვიყვანო ემოციური ფაქტორი და პასუხისმგებლობითი. გარკვეულ ასაკში, როცა იქნება ოჯახი, პასუხისმგებლობითი ფაქტორი არ არის გათვალისწინებული. და თვითონ ჩვენი ეთნოფსიქოლოგიაც რომ გავითვალისწინოთ, ერთმანეთის თავმოწონება, მოპოვება და ერიხფრომის სიტყვებსაც მოვიხსენებ, ვერ გავექცევ ვერანაირად სიყვარულის ხელოვნებიდან, რომ ჩვენ უფრო მეტ დროს ხარჯავთ, მოვიპოვოთ ობიექტი, უფრო მეტ დროს ვანდომებთ, უბრალოდ მოვიპოვოთ ობიექტი, ვიდრე იმაში, იმაზე დავხარჯოთ დრო, რამდენად მზად ვართ ჩვენ ამ სიყვარულისთვის. ანუ სიყვარულით უნდა იქმნებოდეს ეს ოჯახები, რა იმ პირველადი ეფექტური და ასე შემდეგ სხვათა ფაქტორით. ჩვენ საუბრობთ ქართა ძალადობაზე და ქალთა ძალადობას არაერთ გზის შევხვედრი ვარ უკვე 2006 წლიდან. მოგეხსენებათ, ვემსახურები კოლევით ფაქტორებს სასამართლო პროცესებთან დაკავშირებით, განიხილება კონფლიქტურ ოჯახებში გაყრის შემდგომ შვილების საცხოვრებელი ადგილის განსაზღვრა. და იქ თავისთავად ვაწყდებით ისეთ სურათებს, რომ არა მარტო ვთქვათ განიხილება ძალადობის ფაქტორი დედის მხრიდანაც კი, არა უმრავ უმეტეს შემთხვევაში მამის მხრიდან. ცოლქმარ შორის ურთიერთობას განვიხილავ მე და მიმართებაში ბავშვთან. საქმე ის არის, რომ რეალურად აი ეს არაგულწრფელი დამოკიდებულება, არა აუთენტური დამოკიდებულება წყვილთა შორის არის საფუძველი მათი ოჯახის არამდგრადობის, რადგანაც ფსიქოლოგიაში არის ასეთი რამ და გასაუბრების დროსაც ჩვენ განვიხილავთ ხოლმე, რომ ადამიანი, როდესაც ჩემოდის, 15 წამია საკმარისი იმისთვის, რომ მისი ფსიქოტიპის პირველად ინფორმაცია მივიღოთ. მაგრამ იმდენად ჩვენს ეთნოსში, იმდენად არაზუსტია ეს ინფორმაცია, მუდმივად გვაქვს თავის მოწონების, თავის უკეთესად ჩვენების არაგულწრფელობის მომენტი და სწორედ ეს რას ხმარდება ერთადერთი, ეს მიმართულება ზღებულობს ერთმანეთის მოპოვებისაკენ, ოჯახის შექმნისაკენ. მაგრამ ნახეთ, თუ პასუხისმგებლობითი დამოკიდებულება აქ მძლავრობს, ბუნებრივია ამ ოჯახში
შესაბამისად დემოკრატიული ფონიცა, არა ავტოკრატიული ფონი და ნებისმიერი საკითხი განიხილება თანაბრად. მე ასერტულობა მოვიხსენია შესავალში, სიტყვა და ყველაზე მეტად აი აქ მოვიკოჭლებთ რატომღაც ჩვენი დიადიერი, რომელიც მართლაც იშვიათი ფენომენია, მაგრამ ნახეთ, აზრის გამოხატვა ჯერ რელიგიურადაც ჯერ იყო სიტყვა ასია ბიბლიაში, ხო? ამიტომ აზრის გამოხატვაში არა გვაქვს ჩვენ ისეთი მოცემულობა, რომ ჩვენი აზრი მოპასუხეში იწვევდეს ყურადღებას და ყურადსაღები იყოს, არგუმენტირებული იყოს სიმშვიდით და პირიქით შეიძლება მოვიპოვოთ ჩვენ თანამოსაუბრე. ასერტიულობა არ არის. აი შემდეგ უფრო ფინალი განვიხილოთ. აი როდესაც ვთვლით რომელიმე პროცესზე, რომ ოჯახი უნდა და ინგრესო და უხეში გამონა თქვამია, მაგრამ ასეა ხო, ვიდივართ იქამდე, რომ გაიყოს. აქ ვაწყდებით ერთ მომენტს, როგორც ბატონმა ზალმა მოგახსენათ, რომ ძალიან ბევრ პროცესზე, მაგალითად არაერთ შემიძლია დავასახელო, სპეციალურად ხვდები ამ მხარეებს, ჯერ ერთ მხარეს, მერე მეორე მხარეს, ზუსტად ამ კითხვაზეა პასუხი აქა. მივდივართ მორიგებამდე და მიხარია საოცრად, იმიტომ რომ ხედავ, რომ აქვთ მაინც ერთად ყოფნის წლების მიჯაჭვლობის ესე რომ ვთქვათ, სურათი მაქვს. მაგრამ შემდეგ რაღაც 5-10 წუთში იწყება პროცესი და ისინი ისევ განხეთქილებისკენ მიდიან. ან და პირიქით ვთქვათ, მორიგებულან, შერიგებულან, გადაწყვეტილებაში წერია, რომ მორიგებას ვაწერთ ხელს, მხარეები ანუ ადვოკატები, შესაბამისად ფორმდება ეს ოფიციალურ დოკუმენტად და შემდეგ ხედავთ, რომ ისე უპირისპირდებიან ერთმანეთს. ისე ვიმეორებ, აქ არის მთავარი ფაქტორი ოჯახის შექმნის დროს არამზაობა. ვეძებთ ობიექტს, რომ მოვიპოვოთ, მაგრამ არა ვართ მზად მის შენარჩუნებისთვის. და მე აუცილებლად მინდა შევეხო ომის დროს ძალადობას. ამ საკითხს, ომი თავისთავად უდიდესი სტრესი არის ადამიანისთვის, რომელიც განგრძობითი პროცესის მატარებელი არის და როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, სტრესმა არავინ იცის როდის შეიძლება იჩინოს თავი. და ჩვენ რამდენიმე ომის მომსწრე ქვეყანა ვართ, უკვე არაერთი დევნილი ქალი გვყავს, ამ დევნილობაში არაერთი გოგო დაიბადა. ამ კუთხით რა მდგომარეობა გვაქვს ჩვენ საქართველოში? რამდენად საუბრობენ ქალები ომის დროს გამოვლილ ძალადობაზე და ომის შემდგომ პროცესებზე? მოგეთხრათ. ნახეთ, ჩვენ კიდევ ერთ არასამთავრობო პროექტში ვართ, მე და ბატონი ზალი, და ეს ვითარდება საგანმანათლებლო ცენტრში, ხონში, გერმანიის უნივერსიტეტთა გაერთიანების შემწეობით, გერმანელი სპონსორის დახმარებით ხდება. ძირითადად დევნილებზე გვაქვს ჩვენ აქცენტი. თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს სოციალური ფენა, აი ესე რომ ვთქვათ, ბენეფიციარები დევნილთა უფრო გულწრფელია, ვიდრე სხვა მოქალაქეები, რომლებიც მოდიან დასახმარებლად. აი მაგალითად სარეგისტრაციო ჟურნალი გვაქვს, ხო? ბუნებრივია, ვთავაზობთ, აირჩიეთ ორი ფორმა, გნებავთ ინიციალები, გნებავთ სახელი და გვარი ჩაწერეთ. ადგილობრივები წერენ ინიციალებს, ხოლო დევნილები სახელ და გვარს. ისინი ომის შემდგომი პერიოდით სტრესული მდგომარეობით დღემდე მოყვებათ. ტკივნეული ეტაპები, ტკივნელად ახსნა არაერთი ქალბატონი მოსულ ამასთან დაკავშირებით და ბუნებრივია ჩვენთვისაც ბატონი ზალი იურიდიული დახმარებით იმყოფება იქ, მე ფსიქოლოგიური დახმარებით და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს ემოცია, ეს ფრუსტრირებული დამოკიდებულება ყოველდღიურობისადმი დღესაც აქვთ. უფროს თაობას არა მხოლოდ, აი მეორე თაობას, მესამე თაობაში უკვე არ არის. ის პირველი თაობა, რომელიც განცდილია, უშუალოდ ძალიან ღია საუბრობს ამ ყველაფერზე,
და ჩვენ შესაბამისად, რა თქმა უნდა, ვცდილობთ ჩემი ფსიქოლოგიური პრაქტიკული გამოცდილებით შესაბამისად ვცდილობ შევუმსუბუქო ის მდგომარეობა და მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ პოზიტიური ფსიქოლოგია ყველაზე დიდი ახსნა დღეისთვის და როცა არსებობს ქართულში, ეხა გერმანულში და ინგლისურში მეტი დროებია, მაგრამ სამი დრო გვაქვს წარსული, აწმყო და მომავალი. და მე მუდმივად ვამბობ, რომ აი წარსულიდან უნდა ამოვიღოთ ჩვენი ის, რაც დადებითია და რაც ჩვენი მოტივატორია, რადგანაც დღევანდელი დღეც კი უნდა არსებობდეს მომავლისთვის და მე ძალიან დიდი იმდევარი ვარ მარტინ სელიგმანის ამ მიმართულების, რაც პოზიციური ფსიქოლოგია, პოზიტიური ფსიქოლოგია. ბატონო ზალა, ონგამოვლილი ქალებისთვის და ადამიანებისთვის არ არსებობს ჩვენთან საქართველოში ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის ცენტრი. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ცენტრი გქონდეს და ამ ნაწილში სახელმწიფო იმაზე დაც ხომ არ ზრუნავდეს, რომ დევნილებისთვის, აი დასახლებების და ჩასახლებების შექმნის არ მოხდეს მათი კიდე უფრო მეტად საზოგადოებიდან გამოყოფა? კი, მოგახსენებთ, ასეთი ცენტრი ეს გახსილათ არ არის, იმ გარკვეული ომის პერიოდის შემდეგ იყო გარკვეული იურისტის მომსახურება, მათი ფსიქოლოგის მომსახურება და სწორედ ეს აღნიშნული პროექტი, რომელიც ახლა ხორციელდება ფაქტიურად, ორიენტირებულია სწორედ იზოლებით გადაადგილულ პირებზე, დემილთა თემისათვის. ეს ხორციელდება ქუთაისში, ხონში, სამტრედიასა და წალტუბოში. და ამ პროექტის ფარგლებში მომართვიანობა ძალიან დიდია იზოლებით გადაადგილებული პირების, დევნილებისათვის, როგორც ფსიქოლოგიური კუთხით, ასევე სამართლებრივი დახმარების კუთხით. მომართვიანობა ძირითადად მოგვართავენ არამარტო ქალბატონები, არამედ მამაკაცებიც. ეს შეეხება თავისთავად ძალადობის საკითხებს, ძალადობის თემატიკა, რომელსაც პროექტი ითვალისწინებს, და არამარტო ოჯახში ძალადობას, არამედ ზოგადად ძალადობის ცნებას და ამ კუთხით არაერთი კონსულტაციის გაცემა ხდება ჩვენის მხრიდან. ასევე ხდება დოკუმენტების მომზადება და საჭიროების შემთხვევაში, თუ კი აუცილებელი იქნება მათთვის, ან სასამართლოში წარუმოდგენლობა განხორციელდება, ან გარკვეულ ადმინისტრაციულ ორგანოში წარუმოდგენლობა გააჩნია კონკრეტულ მათ სიტუაციას. მინდა ასევე ვთქვა, არამარტო ამ კუთხით, არამედ მათთვის გარკვეული სხვა სამართლებრივი პრობლემები არსებობს. ეს თუნდაც შეეხება დევნილობის საკითხებს, ეს შეეხება გარკვეული დახმარების მიღებას, ასევე მათი საცხოვრისით უზრუნველყოფას და ასე შემდეგ. არაერთი პრობლემა, რომელიც იზოლებით გადაადგილებული პირებისათვის აღარ უკვე 30 წელზე მეტია, თუ აფხაზეთის ომს ავიღებთ, რა თქმა უნდა 30 წელზე მეტია მათთვის აქტუალური და დღემდე არსებობს. მე კარგად ვთქვი, რამდენიმე ონგამოვლილი ქვეყანა ვართ, ეს არიწყება აფხაზეთის ომიდან, იწყება 91 წელს ოსეთის კონფლიქტით, მათი დევნილებიც ცალკე არსებობენ, რა თქმა უნდა, ანუ იზოლებით გადაადგილებული პირები, შემდეგ აფხაზეთის ომი, ამის შემდეგ 2008 წლის ოსეთის ომი და ასე შემდეგ. დევნილთა თემი საკმაოდ დიდია და დღემდე მათი პრობლემატიკა არსებობს. აღნიშნული პროექტი არის შეხედება, რა თქმა უნდა, მათთვის. სწორედ ამ ძალადობის კუთხით ფსიქოლოგის მომსახურება, ასევე იურისტის მომსახურება და როგორც დაეთ მომართვიანობა საკმაოდ დიდია და ფართია. ეხლა ყოველთვის ვიცით, მაგრამ აი სტატისტიკას მოვიტან და აკაც უნდა ვთქვათ, რომ ესე იგი სამართლიანი გარკვეული პრობლემები მათთვის არსებობს სამართლებრივი დღემდე და სწორედ იმ საკითხებზე, რომელიც ადრე უნდა მოწესრიგებულიყო ფაქტიურად. აი მათი განსახლების საკითხზე მაქვს, რა თქმა უნდა, საუბარი და ხედველობაში განსახლების საკითხი. მაგრამ პროექტი მოიცავს ძალადობის საკითხებს, ნებოთეს ბავშთა უფლებები, ქალთა უფლებები, გენდერული თანასწორობა და სწორედ ამ წრიში მომართვიანობა საკმაოდ დიდია. უფრო ისინი უფრო გახსნილები არიან და ურთიერთობენ, მათ არა აქვს სწორედ როგორც ხალბატონო ლალიმ თქვა, აი პრობლემა გახსნილობის. იმიტომ რომ პირდაპირ ამბობს იძულებით გადაადგილებული პირები, ეს დევნილები, ეს თემი, როცა ჩვენ გვაქვს შეხვედრა, როცა ისინი მოდიან, რომ ეს საკითხი მე მეხება და არის ადამიანების კატეგორია, ეს არ არის იძულებით გადაადგილებული პირებში, რომ აი იცით რა, მე არ მეხება, ეს შემეზობელს აინტერესებს, ვიღაცას გამოვეგზავნე და ასე შემდეგ. გადატანითი. არა, გადატანითი ნიშნულობა, თემი არის გახსნილი და აი თავის პრობლემებზე საუბრობენ და მათ რეალურად უნდათ რომ თამედი პრობლემა იყოს გადაწყვეტილი. ხშირია, თქო და ძალადობის ფაქტები,
მას არა აქვს მნიშვნელობა, ადგილობრივი იქნება, იძულებითად ადგილობრივი პირი იქნება, ქალაქი იქნება, თემი იქნება, დაბა თუ სოფელი, ყველგან დღესდღეობით, რა თქმა უნდა, ძალადობა ხდება, ძალადობა ხდება შინ და გარეთ და თუ თვალს გადავად მივადევნებთ რაღაც ეს მიმდინარე წელი, აღნიშნავ ხოლმე, რომ რაღაც ძალადობრივი წელია, ძალადობრივი საზოგადოება გამოიკვეთა, ამ მე არა მაქვს საუბარი მარტო ოჯახის ძალადობაზე, საუბარი მაქვს თუნდაც მიმართვიანობა, ტერმინები, იგივე ამ გარემო ზოგადად ესეთი არის წელს და ეს მომავალი წლისათვის ალბათ სტატისტიკაში აიზახება. აგრესიული თავდაცვა რა თქმა უნდა და ეს უდა ძალადობრივი საზოგადოება, ძალადობრიობა რაღაც ზემოთ წამოვიდა, რომელიც თვალსაწიერში ხდება საზოგადოების. მოგახსენებთ ახლა აი გარდა ვთქვათ, იმიტომ რომ უნივერსიტეტში ფსიქოლოგიის საგნებს ვკითხულობ, ამის გარდა წერეთლის უნივერსიტეტს აქვს ფსიქოლოგის მომსახურების სერვისი. ეს არის სტუდენტთა მხარდაჭერისა და განვითარების ცენტრი, სადაც ეს პოზიცია მიჭირავს. და აი ის საკითხი, რომელიც ბატონმა ზალმა წამოჭრა, ერთადერთი საფუძველია იქ არის ოჯახური კონფლიქტების შვილების ბიოგრაფია და ეს შვილები მოდიან ჩვენთან კონსულტაციაზე. ანუ ის ზალადობრივი ფონი რა სიტუაციაში ცხდება, მათი აღზრდა განვითარება უშუალოდ აისახება მათ ქმედებაზე, ვერბალურობაზე და საზოგადოებაში არსებობაზე. აი იყო რამდენიმე შემთხვევა, რომ აი სუიციდის მცდელობა, სუიციდური ფიქრები და ეს იყო უშუალოდ, რა თქმა უნდა, ეს კონფიდენციალურია, ეს ყველაფერი იდენტიფიცირება ხდება, რადგანაც მხოლოდ ინიციალებით მოვიხსენებ. ეს ახალგაზრდები მოდიან ჩვენთან ინდივიდუალური შეხვედრებით და არა ვთქვათ ჯგუფური შეხვედრა. ვთქვათ, ხო შეიძლება განვიხილოთ ერთი და იგივე პრობლემა, განვიხილოთ ჯგუფში. იმდენად არიან ცნობადობის თვალსაზრისით, ცდილობენ, რომ დაფარონ, დამალონ მათ თავზე არსებული პრობლემა, ამის შემდგომ დიდი ალბათობით ელოდებიან ალბათ ანგარიშსწორებას. სხვაგვარად ეხა, როცა მამისგან ძალადობის მსხვერპლი სტუდენტი მოდის და საუბრობს თავის ტკივილზე, ბუნებრივია ეს ეხლა შემდგარი, უფრო სწორად თანაცხოვრებაში იმყოფებიან და მას აქვს შიში მამის ანგარიშსწორების. და ხა დევნილებთან დაკავშირებით, რომლებიც გულწრფელნი არიან, როცა მოდიან აი ამ პროექტების დახმარებით, ძალიან დიდი შველა მათთვის, რომ არის ადგილი, სადაც შეუძლიათ მიიღონ უფასო იურიდიული მომსახურება და ასევე უფასო ფსიქოლოგიური მომსახურება. ფაქტიურად, აი ახლა დავიბადეს ამბობენ, იცით, აი ახლა და რებერფინგი ქვია მას გერმანულად კლასიკურ ფსიქოლოგიაში და როცა აი ამას ამბობ ჩემთან თითქმის 80 წელს მიღწეული ქალბატონი, ეს მაგალითად ვთვლი, რომ შემდგარი პროექტია უკვე და ძალიან კარგი საშუალება ამ ადამიანებისთვის, მათი პირადი ძალადობრივი შინაარსების გულწრფელად ჩვენთან მოტანაში ეხმარება. Ну, რა თქმა უნდა, შესაბამისი რეკომენდაციებით, აქ მარტო ის კი არ არის, თქვა, თანაგანცდა ფსიქოლოგისაგან. ისინი შესაბამის რეკომენდაციებს ღებულობენ სტრესის გადალახვასა და დეპრესიის გადალახვაში და მერეა ბოლოს ახლა დავიბადე სიტყვა. რამდენი ხანი გრძელდებოდა ეს პროექტი და რა სამუშაოები ჩაატარეთ თქვენ, რაიზაც და ცისაუბრეთ ახლა ეს რომ გავავრცელოთ თუ შეიძლება, თავიდან როგორი მოლოდინი გქონდათ და ბოლოს რა შედეგი მიიღეთ? ნახეთ, ჩვენ ამ პროექტით, რომელიც აღნიშნე ხონში, რომელიც ვითარდება თანდათან, უკვე მესამე წელი ალბათ, ხო ბატონო ზალ, დაკავებული ვართ ამ პროექტში. თავდაპირველად იყო 10 თვე, შემდეგ 6 თვე, ანუ 3-3 თვე, თითოსამეჩ შესასწავლო ცენტრია, საგანმანათლებლო.
და აი იქ გვაქვს უკვე გამოცდილება ჩვენ მიღებული და იქიდან გამომდინარე აქაც ველოდით გამოხმაურებას. ნახეთ იმ სარეგისტრაციო ჟურნალს ზემო დახოწერია რომ გენდერული ნიშნის ძალადობის შესახებ. ხედავდნენ მას და იქვე ინიციალებით წერდნენ და როგორც მოგახსენეთ ზოგიერთი გაბედული სახელ და გვარსაც კი წერდა. Молодини არი, შედეგი არის. აი პირველი არის თქვათ შესწავლა იმ პრობლემის, რა პრობლემის წინაშე დგას. დგანან ეს ადამიანები და ამის შემდგომ ვიწყებდი შესაბამის რეკომენდაციებს მათი უნარების შესაძლებლობების შესაბამისად. რადგანაც აქ არის ინდივიდუალური მიდგომა, აქ წვდომა თავისთავად. რა წვდომაც ჰქონდათ, თქვათ, ეს რეკომენდაციები გაეზიარებინათ, აი მის მიხედვით ვაწოდებდი რეკომენდაციებს. მხოლოდ თანა განცდა შედეგს არ გვაძლევს. და კი ბატონ ზალ, თქვენს რომ გითხრათ, როგორი იყო ეს მუშაობის პროცესი და რა გამოიკვეთა და რამდენად მნიშვნელოვანი იყო? რამდენი მეტია გვიმდინარეობს პროექტი ჯერ მართლაც არ დამთავრებულა, იმიტომ რომ კიდევ შეუძლია მოგვარტოს მოქალაქეებმა და მართლაც როგორც გადაცემის დასაწყისში ვთქვი, მართლაც ხელსაყრელია მოქალაქეებისათვის უფასო იურისტისა და ფსიქოლოგის მომსახურება. და რაც შეეხება მოლოდინებს, მე წლებია სხვადასხვა პროექტებში მიმიღია მონაწილეობა და მუშაობ ფიზიკურად გადაადგილებულ პირებთან დაკავშირებით სხვა სამართლებრივ საკითხებზე და ასევე რაც შეეხება ოჯახში ძალადობის თემატიკაზე კანონის მიღების დღიდან აქტიურად ვარ ჩართული აბსოლუტურად ყველა პროცესში. აღნიშნე რომ მომართველობა ძალიან მაღალია ამ თემიდან, როგორც ქუთაისი, ასევე წყალდუბო, სამტრედია, ხონი, იზოლირებით გადაადგილებული პირები მოგმართავენ, მაგრამ მოლოდინი ცოტა მასთან დაკავშირებით ხონდა რომ ნაკლები იქნებოდა მომართველობა და ამ ეს სამართლებრივი პრობლემები იქნებოდა შემცირებული. იმიტომ რომ გარკვეული წლები გადის და ყოველ შემთხვევაში ვიმედოვნებთ და სურვილიც ასეთია რომ რაღაცა შემცირდეს და გამოუჯობესდეს, მაგრამ პრობლემები ისე პრობლემებად რჩება, არათუ შემცირებულა, არამედ ეს ძალადობის კუთხის პრობლემებმა არათუ შემდეგ არამედ მოიმატა. ეხლა მეორე საკითხია, ოჯახში ძალადობა და ზოგადად ძალადობა მოიმატა? მოიმატა თუ უბრალოდ საზოგადოების სამართლებით ვიჭეგნება ამაღლდა და მიმართვიანობამ და ეს საზოგადოება, მე ვფიქრობ, არათუ ამ პრობლემამ მოიმატა ზოგადად, არამედ მიმართვიანობა არის მომატებული. საზოგადოება უკვე იცის როგორ უნდა მოიქცეს ძალადობის შემთხვევაში, არათუ საზოგადოება არამედ ბავშვმაც იცის, უკვე მოზარდმა იცის თუ რა უნდა გააკეთოს ძალადობის შემთხვევაში, ვის უნდა მიმართოს. აი როცა გვაქვს არასწორებთან შეხება, იციან რომ დარეკონ 112-ზე. ზოგმა თუ არის 112 დარეკოს, უნდა უთხრას მაგალითად მეზობელს, უნდა უთხრას მასწავლებელს, თავის დამრიგებელს ამასთან დაკავშირებით. ამაზე ხო რეფერირების წესი არსებობს და უბრალოდ საზოგადოებამ უკვე მიიღო ეს საკითხი. და ყოველთვის ახლა როცა საუბრობ გაიზარდა ძალადობის ფაქტები, არ გაიზარდა ძალადობის ფაქტები, კი არ გაიზარდა, არამედ ჩვენ საზოგადოება მოემზადა იმისათვის, რომ ამას დაკავშირებით უფრო მეტად ისაუბროს. საზოგადოება უფრო მეტად იქნება მოზრდებული კიდევ რამდენიმე წელში და სტატისტიკა შეიძლება კიდევაც გაიზარდოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტია, თუნდაც ჩვენს გარშემო ავიღოთ. არ გვინდა თქვა სხვისი მაგალითების მოტანა, რამდენი ძალადობის შემთხვევა ვიცით ჩვენ ოჯახში, ჩვენს გარშემო რომ ხდება და ამასთან დაკავშირებით არც გამოძახება ხდება საპატრულო პოლიციის და საერთოდ არ საუბრობენ ამასთან დაკავშირებით, ისევ ძალადობა ძალადობად რჩება. მე ვთვლიდი რომ მაინც პრობლემები ცოტა ნაკლები იქნებოდა, მაგრამ ამ მოთხივე მუნიციპალიტეტიდან მომართველობა საკმაოდ მაღალია და ეს იმას ნიშნავს რომ პრობლემები არამედ ამ კუთხით, არამედ სხვა კუთხით ისევ არსებობს, გნებავთ იგივე მათი საკუთრების რეგისტრაციაზე, სხვა საკითხებზე, ბავშვთა უფლებებზე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს მართლაც კარგი პროექტია და ესეთი პროექტები არაერთი რა თქმა უნდა კარგია, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით ხორციელდება, აღნიშნული ამ ორგანიზაციის მიერ ხორციელდება, როგორც გითხარით, ამ 4 მუნიციპალიტეტში და მოსახლეობისათვის დიდი საშუალებაა იმ ჩართული პირებისათვის, რომ მიიღონ უფასო მომსახურება. უფასო მომსახურება, რადგანაც ფასიანი მომსახურება ფსიქოლოგისა და ადვოკატის და იურისტის საკმაოდ თანხებთანაა დაკავშირებული და მოსახლეობის ნაწილი, ვინც უკვე ჩართული ამას დაკავშირებით, ისინი ღებულობენ ამ ჩვენ მომსახურებას. ფიქრობ, რომ პროექტი, რომელიც უკვე აგვისტოს თვეში იქნება დასრულებული, ფაქტურად მათთვის ეს ვერ დასრულდება, ზოგიერთი მოქალაქის საქმეები დაწყებულია,
დოკუმენტია მომზადებული, შეტანილი გვაქვს ადმინისტრაციულ ორგანოში, ან შეტანილი გვაქვს თქვა ნაწილი სასამართლოში, ხო? ამის გაგრძელება მათთვის ამ პროექტის ფარგლებში მაინც განხორციელდება და ბოლომდე დაუსრულდება თქვათ საქმეები ამ უფასო მომსახურებით, რასაც ჩვენ ადვოკატი და ფსიქოლოგი რა თქმა უნდა ვახორციელებთ ამ პროექტის ფარგლებში. მართლაც კარგი პროექტია და სწორედ ასეთი პროექტები უწყობს იმ თვითშეგნების ამაღლებას ხელს და საზოგადოების მომზადებას და ასე შემდეგ. და კიდევ თქვენ როგორც თქვენ აღნიშნეთ ამის ფონზე კარგი იქნება თუ შეიქმნება სარეაბილიტაციო ცენტრი. სარეაბილიტაციო ცენტრი საბოლოო თუ შეიქმნება იქნება უკეთესი, რადგანაც თავიდან როდესაც 2006 წელს იქნა კანონი მიღებული, ორი თავშესაფარი გაიხსნა თბილისსა და ბათუმში 10-15 ბენეფიციარზე და იქ მოხვედრა ქალბატონის შეუძლებელი იყო ჯავშაროდობის ხერფლის. დღეს ის სურათი გვაქვს, რომ თითქმის ყველა რეგიონში გვაქვს ოჯახზარდობის ხო და თავშესაფარი, მართლაც ევროპული სტანდარტული პირობებით, მე ვამბობ ევროპულ პირობებს მასთან დაკავშირებით, რომ იქ ყოფაცხოვრება, კომფორტი, მომსახურება, ექიმის, ფსიქოლოგის, იურისტის და ზოგადად პირობები, კვება და ასე შემდეგ. მაგრამ განმასხვავებელი ნიშანი მაინც ერთი ფაქტორია, რომ განვითარებულ ქვეყნებში და სწორედ ევროპულ ქვეყნებში შემდეგ როდესაც გამოდის იქედან ბენეფიციარი, ანუ შხერბლი, ხდება თავშესაფარში მასთან მუშაობა, თუ აქვს პროფესია, თუ კი რამე პროფესია აქვს წინაწლებში მიღებული მისი გადამზადება და შედეგ დასაქმებაზია მუნიციპალიტეტები ადგილობრივი ორიენტირებული მისი და ნუ მაღალხელფასიანი და ნორმალხელფასიანი სამუშაო ხდება მათ. ჩვენთან ეს ჯერ სერვისი ვერ შემოვიდა და ამიტომ კანონმა დაავარდებულა მუნიციპალიტეტები, როდესაც გამოვა თავშესაფრიდან შხერბლი, აი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ყოველთვიურად 1 წლის განმავლობაში გასცეს მას კომპენსაცია ფულადი თანხა. ზოგიერთ მუნიციპალიტეტში 100 ლარია, ზოგიერთ მუნიციპალიტეტში 200 ლარია, ზოგიერთში უფრო ნაკლებია, ვთქვათ 50-80 ლარი, გააჩნია ეს ადგილობრივი ბიუჯეტი თუ დაფინანსება რა დონეზე უშვებს მათ დააფინანსონ ყოველთვიურად მიწერ. ხშირ შემთხვევაში ხდება, ანუ უქირავებენ მას საცხოვრებელ სახლს, თუ კი ეს ჭირდება და ასე შემდეგ. ძირითადად რო თქვა თავშესაფრების პრობლემა მოგვარდა ქალბატონებისათვის და არასუზოვანი ბავშვებისათვის, მაგრამ ეს სარეაბილიტაციო ცენტრები, რომელიც გაიხსნება, სადაც უნდა მოთავსდეს მოძალადე, მე საუბარი მაქვს იმ მოძალადებზე, რომელთა ქმედება არ შეიცავს სიღრმის ნიშნებს და დაჯადანაშაული არ ჩაუდენიათ და ერთი წლის განმავლობაში ხდება მათი მოთავსება, იქ მიმდინარეობს მასთან მუშაობა. პირველი კითხვა ეს არის, რომ რამ ეს ადამიანი მოძალადეთ, ამის შემდეგ თუ კი ის ალკოჰოლიკია, ამასთან დაკავშირებით კურნალობა იწყება, თუ კი ნარკოდამოკიდებულია, კურნალობა იწყება, შეიძლება არც ერთია და არც მეორე და ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს, ან ჩართველობის სხვა პრობლემები აქვს და ძალიან სარეაბილიტაციო ცენტრს გაზრდის, რა თქმა უნდა, ამ 1 წლის განმავლობაში. და მინდა დავზინო, რომ ფინანსურად აქ სარეაბილიტაციო ცენტრების გახსნა, მათი შენახვა, უზრუნველყოფა გაცილებით მეტი ღირებულებისა, ვიდრე თავშესაფრის უზრუნველყოფა, ეს ასეა ყველა ქვეყანაში. და ერთი მინდა დავამატო, რომ როდესაც ძალადობაზე ვსაუბრობთ, მე ქალბატონებს ვახსენებ, მაგრამ არ არის მარტო ქალბატონები ძალადობის ხვები, ძალადობის ხვები მამაკაცებიც არიან და ხშირად მამაკაცებს ამაზე საუბარი და ხშირად კი არა, ნუ უფრო ხშირად ვიდრე ქალბატონებს უჭირთ და თუ კი სტატისტიკას გადავხედავთ, რამოდენიმე პროცენტი მამაკაცებიც არიან ძალადობის შხერბლი და სასამართლომაც განიხილა მათი საქმეები რამოდენიმე თუნდაც გასულ წელს და წინა წლებშიდაც. მაგრამ პროცენტულად ძალიან დაბალია მამაკაცების მომართვიანობა და მიმართვიანობა გვდება 112-ზე. და ძირითადად ახლა დავამატებ ერთ სიტყვას, რომ რაც შეეხება ძალადობას, თავისი ფორმები აქვს და ძირითადად ესაა ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობა. ფიზიკური ძალადობას დავაყენოთ პირველ ადგილზე, ფსიქოლოგიურს მეორეზე, მაგრამ როგორც ეს არის ერთმანეთის გარეშე, არ არსებობს ფიზიკური ფსიქოლოგიური ძალადობა და მესამე ადგილი არის ეკონომიკური ძალადობა, რაც საქმეები არსებობს საერთო სასამართლოებში, ეს სამი სახე. Ну, ჩვენ გვაქვს შემდეგ იქ სექსუალური ძალადობა, იზოლება და ასე შემდეგ. ეკონომიკური ძალადობა მესამე ადგილზეა ფაქტორად საქმეების ხრივ. პირველია ფიზიკური ძალადობა, შემდეგ ფსიქოლოგიური ძალადობა და ეკონომიკური ძალადობა. უგულებელყოფა დაემატა შემდეგ ბოლო წლებია კანონს, ეს კარგად გამოიყენება ბავშვების მიმართ, როდესაც ის რეფერირების წესი არსებობს
ეს უფრო დიდი თემაა, შეიძლება რომ გავშალოთ, ხო რა, მინდა მეთქვა, რომ არა მარტო ქალბატონები, არამედ მამაკაცებიც არიან ოჯახში ზალადობის მსხვერპლი, მაგრამ პროცენტულად მიმართიანობა ძალიან ძლიერია მათ. დიახ, და მე დავამატებდი, დიახ, აი რას დავამატებდი, იცით, აი პროცესზე ნათლა დაისახება დედის მხრიდან შვილით манипуლირება მამაზე და ესეც გარკვეულწილად ძალადობაა. მამაზე შვილის манипуლირებით. ზოგადად манипуляция ფსიქოლოგიურად მოძალადე ადამიანისთვის მახასიათებელია და ბატონმა ზალმა კი აღნიშნა, რომ არის ფიზიკურად მოძალადე, მაგრამ ყველაზე ბევრი მე ვფიქრობ მომართვიანობის შედეგს განვიხილავ, შედეგის მიხედვით განვიხილავ, არიან ფსიქოლოგიურად მომძალადენი. და რა ხდება, იცით, манипуляტორულად ამტკიცებს, რომ ის ყველაფერი, რის წინააღმდეგობრიობის წინაშე ჩვენ ვდგავართ, რა კონფლიქტიც ჩვენ გვაქვს, ეს ყველაფერი არის შენი ბრალი. ანუ ამაკაცი პუნქტობრივად უყალიბებს თავის მეუღლეს, რომ აი ეს ყველაფერი, რაც ჩვენს დამოკიდებულებაში კონფლიქტურად აიხსახება, არის შენი ბრალი. манипуляция გრძელდება, რა თქმა უნდა, იმით რომ არის მაზოხისტური დამოკიდებულები, ზოგჯერ უკარაჩა მგონია რომ გაцоცხლ და როდესაც ისე ეხმარება ერთ-ერთ მოძალადე ებრაელ ოჯახს კუკარაჩაშია, რომ ეხმარება ცოლს ცემს და მიეხმარება კუკარაჩა და მერე ცოლი კუკარაჩას ძალადობრივად მოიგერიებს ჩემ საყვარელ ქმარს, რატომ ეგ მოიქცი ასეო და ასეთი ქალბატონები ხდებიან სამწუხაროდ და ყველაზე მთავარი მაინც არის ის, რითაც დაიწყე ოჯახის შექმნის ტენდენცია, ოჯახის შექმნისადმი პასუხისმგებლობითი დამოკიდებულება. და ბოლოსკენ რომ წავიდეთ, ბოლოს მინდა რომ ადამიანებს, ანუ ხალხებს, მამაკაცებს, ბავშვებს, რა იქნება თქვენი მთავარი სათქმელი მათ მიმართ ჩვენი თემიდან გამომდინარე? დიახ, მთავარი სათქმელი არის, რომ იყონ გულწრფელნი. ფსიქოლოგები ამ მიმართულებას ვაძლევთ, რომ იყო გულწრფელი, რომ ყველად არ არის ბიბლიური ჩვენი სიტყვა, რომ იყო სიტყვა და არის სიტყვა და ვერბალურად უნდა შეგვეძლოს ჩვენი აზრის გამოხატვა. და ამ შემთხვევაში მივაღწევთ ურთიერთდამოკიდებულებაში შესაბამის შედეგს და საკუთარი თავისადმი რწმენა. აი ეს უნდა იყოს შიშის ფაქტორი, იმდენად დიდია, რომ საკუთარი თავის რწმენას კარგავს, ზრდასრულიც, მოზარდი, არასრულწლოვანი. მინდა დავამატო და ვთქვა, რომ ეს პროექტის მფარველში არამედ კონსულტაციები, არამედ ტრენინგები იქნა ჩატარებული 4 მუნიციპალიტეტში და ყოველთვის ვამბობდით, რომ აი ჩემი მაინც მესიჯი იქნება არამარტო პროექტში ჩართული საზოგადოებისათვის, არამარტო იზრდება და ეზოთერებისათვის, არამედ ზოგადად, რომ მართლაც უნდა შევასრულოთ კანონი, დავიცვათ კანონის მოთხოვნები და არამარტო კანონის შესრულება და მისი მოთხოვნების დაცვა არსებობს მეორე მხარე, დავიცვათ მორალი და ზნეობა. თუ კი ამ ყველაფერს ერთობლიობაში გავაკეთებთ, ყოველ შემთხვევაში ვეცდებით, რომ მაქსიმალურად ეს ჩვენთანაა გააკეთოს, შემცირებული იქნება დანაშაულის, შემცირებული იქნება ოჯახის ძალადობის ფაქტებიც და ზოგადად ძალადობაზე უფრო ნაკლები სასაუბრო იქნება. დიაპლომას მოგახსენებთ, ჩვენი განაცემის სტუმრები იყვნენ ფსიქოლოგი ლარი ნაკაშიძე და იურისტი ზალ გორგიძე. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.